so peri tandatanu probind deva. Titras da zotas. Gasagebia. Gasagebia.
da umak nisam udario, da sam redu u sobi da se tukim. Sarkani camaši je, kao će sami prelobam mohta. Kad si šulih masarinjev, se si dio da bim kao dolze da debut pulsa da kaš pep zeme sa obrebi. Čop smeti ja nadalak zelo mamo. Čop smeti ja nadalak zelo. Ах, саре би са и думло са. Мама, о... Им клело ме узе. Уилат би гро. Пучих ме бия да схвара. Туа мазе ми гасах ме, мера тома ма брале бе, клело. Машин ме смука. О, бива де, мами са петкалта, то писнула. Туя, тава че деде ба мова са петкалта. Ачум ти, се су бедури шанкова и хода кола беше сами штава дицис. Тана, си моцу ме леби, као. Bata, ne mara. Ama valeni romar kopili, hayır bu meçin çem verdin. Gamadis me gavuçeç koy tabi mama çem sonra. Zalbo bir geni ya, şopel mama. Tanat kalmış mı?
خو نیمس رات خود شنگه اوتونیس سر گوتانس راکشی تا سوخه شنی کنید بیادت گورا چنگ کندگه ببیت چنگ تا سر دوت ایم سرشی خویلا پریم خود مه مه گوتونیس خود مه خو ای ای ایس کامی شمیا گیدم İdem ra, oh, opa, ha, yatak şemi, ho, idem, ah, da ser, am stau sarşı, kvela peri, meme kutumis. Golbe, am sarşı, kvela peri, hold, me kutumis. Hadi ya, şemi, hadi skami, meme kutumis. სამართლოს გადაწყვეტილებით. ხოლოდ მე. ჰე. სოიდო შენ ვისკი? ეს ჩემი ვისკი. მოიტყუები, ასეთი ვისკისთვის შენ ფული არ გაქვს. ეს დაკითხვა? Yes, sir. სადიში? შენ ეგ ვისკი? ჰა? მაგ ვისკის პული ჩემი დაგვიდან. ნუ ვიგონებ რაღაცებს იხვეწები რა. იცოდი ამის გადამოწმება ძალიან მარტივია. ხო და გადაამოწმე. ხო, გადაამოწმე. ესე ვისკი შეიძლება უფასოდაც მიიღო. ფიზიკური მომხიბლელობის ხარჯზე. შენ ფიქრობასი გერლინი კი სულ სხვა აზრისა გერლინი მეტყუები სულაც არა Gets. Let's make a better.
Tom Henlon! Davši! Tom Henlon, guši! Paši čavi! Vidio da sam nam tovi tkao mar da upara! Eha! Eha, napisat sam se. Vidio skoro se. Tom Henlon, ma! Isti na pitlari gulci, ja nešto te smeška tepa! Te šen zreuni! Ste tacala! Veragada i red biće džeragacije bula da ukelan zgao! Čem tu šen zirao? Čem tu šen zirao? Tavar i ari tu altmak! Vinam go, sam si spasao nekog izbajicara, pa tu ne bodaš šemuš! Vinu sam nekog ze, sa uga. Vi se da gerlinze. O, gerlinze. Ti si ćemo mirbi. Ti si nama gari druga vatare. Gerbi! Daj, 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 daj! Gerbi mi pušim džatan, kom te vidre? Daši mi. Brother,
შენც რამა დაიღრებოდი ვარენ ერთადერთი ძმა რომ დაგეკარგა. ნაბაგი, გეგონოს. აი მე პირადად. უსარბაზარ. უსარბაზარ. დორცვიგიდი. ო, და ძალი. ძალიან ბევრს თუ ვარ დამბათი ჟემეთი. ას უნდა ელოდო შენგან კაცი ვალენკონო. თუ საკუთარი ძმა ძუ. მაგრამ მთელი სამყარო ასეთი. მივიბურთხებია მთელი სამყაროსთვის. და მოუჩვი თამაზი, კარგი? აი შენ როცა დალე მუდმივად წუწუნე კაი კაი ხომ მიდი მიდი ტომ ჰენლონ შენი სული ჯოჯოხეთშია როგორც ყველა თვითონ ნებისმიერი თვითმკვლელის? ნებისმიერი. მაგარია. ვინ ფიქრებდა ამას, არა? თანაც ყველაზე საინტერესო იცი რა არის? შეიძლება უამრავი ადამიანი მოკლა. მაგრამ თუ მოიგანიერ, სამოთხეში მოკლებით. აი თუ თავს მოიგვა, აუცილებლად ჯოჯოხეში ხო? ჰა! დაუჯერებელია! ვინ ფიქრებდა ამას? ნორვეგიაში გოგონა დაიბადა რომ მოსულ ტურჩები არა. არაფერი სვენი ამაზე. ო და იმას გეუბნებოდი რა რომ ნორვეგიაში გოგონა ყოფილა რომ მოსულ ტურჩები არა აქვს მე. გამისკი რა. ვერა მამაო. სულ ცოტა დარჩენი. ჩემთვის მითხა. რაულნაცვლე მოყვას ამას არ გასწავლის ბიბლია. გოგონდა რა ამ საღამოს. როცა შენი მრევლიდან ერთმა თავი დაიხრჩო და შენ კი ეს დაუშვი. და სუნია შენდო. ო, სუნია არ მოხსენს? ერთ და მიმდანდი ვინ გიჭებს? აა, პლასმასის სუნია. პლასმასის? ა, ბაშკანი! შევა, რა უნდა მიგეთ? ბედური შემთხვევების მხოლოდ ჩემს გჯერა ამ galaxy-ში. გამიშვი. შეიძლება ადამიანის მერი არა. შენ ნაბიჯო. მე წაგოვნე უთხარი რომ ამას გამისულა და გისვი. ეთელი. ოღონდ შვიდან. მარია მის კანდაკებების ამობ უკვე წუღმერდობა შეგამიწვარა. მიკო, გეთანხმები. მაგრამ აი კიდევ რას გეთ. სისხლით გამოსვლილი ჩემი ძამიკოს კანზე იზრდა იფიცებოდა. არა. არა. არა ვის გამომხა საიდუმლოს. უბრალოდ ესეთი შემთხვევა მოხდა. უბედური შემთხვევა. არა, არა ვის ამხრაო. ამიტომაც ყველაფერი მასი ჩება. სახლიც. მიწებიც. და ეს დეპილური ქურის ფული წეული მციყოს მაგის დედაცვათი. აბა, აბა გამოემშვიდობე სიცოცხლეს. ნაბიჯო არ დაგარა.
აბა, და ამ შუტობები თუ არის? სა? შუტობით? Ეს არაფერი შეატყობინა. ჩამშობი არ ხვე მამაო. ერთ დღესაც ვარენი და კოლმენი ერთმანეთს დახოცავენ. მათ მერე ვერ არაფერი უშველით ვერც მე. წერილი დაუწერე და. ადეც. ა თქვენ თვითონ რატომ არ გადასცემთ, ა? ვერ მოასწრებს ამას. სალამის მოსი. სად? ამიშოლ ბაქსა. ასე რატომ ჩქაროთ მამაო? იზეზე უამრავი მაქვს გერლინ, მაგრამ ერთი მკვლელობა და სამი მკვლელობა ერთი კალათისთვის ამეტანია. და ეს ხომ თქვენი ბრალი არ არის? მართლა. ამ კალათში ჩემი ქადაგება არ არის შეიძლება გერლინ. მიჭირდება. მიჭირდება. რამდენჯერ გთხოვე გერლინ, არაყი არ გაყიდო მეთქი და
Rasikjuzdeba jibisbu. Ro mere kharjo barebshi da vigats mokhuts makatsma khelebi gipaturon tragze. Ai tsvan sargoze tsvaro mkhapili qo eta samovetrobdi. Eli, abadi. Selmeti momevi. Aki davibitsut. Akhali adgildan momzet. Misa mert khom shemat qobinit mama. Bogze. Bogze. Tom Henlon ma tavi moigo. Rogor pikrob Gerlin? Titkvreloba. Vashkatsuris aktsieliya tu? Achruli. Vashkatsuli. Es azopi. Tiri? Urat kabas nimo maktsot. Khade khan memarteba khomne, semashi rodeshats martova. Asa intereso. Simshvideya da sichmet baze. Suligi martovas. Rodeshats martova. Mains uketesia rom iqo tsotsrani. Vidre iqo mitsashi, an tqis tsqerze mqdari gasagebia, radgan gap shansi. Sheizleba sul tsire, magra mains gap shansi rom datkme tskhovrebit gesmit mamao. Gerlin, ez gami arazoz da mavitzen. Artsve, Walsh. Ნორვეგიაში გოგო დაიბადა, რომელსაც ტუჩები არ აქვს. ჩემთვისაც უკვე სიახლეს აღარ წარმოვიდგენ. ბაბი ძიმი. სუგადაი, ები. ხომ თქვით რომ გასეს პირველი მე ვკითხულობ, ხა? ერთი ჩიფსი მასეს, ჩი. სერიოზულად მეუბნები? სრულიად. Ara. Masis, tade baketi uka.
ჩემი კარტოფილი ადგილზე დააბრუნეთ. ეს შენი საბოლოოა, ხო? დიახაც, სულ საბოლოო. პირს არ დავაკარე. უბრალოდ დაუფშ. გაუთავებელი ზლოქორი. ის დედაცოა. უინე მას გადაიგდა შენი ვარცხობა? ეგ არ არის მრავლობაში ეს. არამს და არ. მედალიონი გუყიდე. მისთვის ვცდილობდი. მთელი ოთხი თვე ფულს ვაქავებდი. მთელი ოთხი თვე. რაც კი აი ვარკის გაკითხვაში. ჩემი არასოდეს ყოფილა. სულ ფუჭი იმედები იყო. ჩემი მაინც არასოდეს ყოფილა. ამის დედაც. მაჩვენებიო. შვენიერი ძეწყვია, გოგო. ტრულად გააბუჭა. ო! მაგარი რავია, შენთვის აკეთოვებინა. გუში მამა უელშმა. თავი მოიკლა. თუ ვინმე მასხრა დაიგდო შენი ვარცხნილება, ეს არ არის მკვლელობის მიზეზი. ადამიანები, რომლებიც თავს იხრჩობენ სამოთხეში, ხდებიან, ხოლო ადამიანები, რომლებიც სხვის სიცოცხლეს ხელყოფენ, ჯოჯოხეთში თუ პირით
მე თქვენ გავალებთ ჩემი სიტყვაში ასრულო თქვენ სიყვარული გაქვთ ერთმანეთში დაკარგული ეს თქვენთვის ტრაგიკული გასასრულის მომასწავლებელი იცხოვრეთ ისე რომ გიყვარდეთ ერთმანეთ იცხოვრეთ ისე Sicily არის საჭირო კარგი Sicily არის საჭირო ხა აი ესე ჩვენი აზრები ერთმანეთს დაერწყა შეიძლება ხა ო ხანდახან გამოგდის ხომ მოდი თვითონ ჩიქა გადავკეთ, ა? მე იმას პინდო. გადავკეთ. მოდი, მოდი. Mama will shut me over.
საკუთარი ძალები. რაც მართალია, მართალია. იმედი მაქვს მამალოში სული ჯოჯოხეთს გადავარჩე. ნახავ, სათა სასუქელში. მეზამის იმედი მაქვს. მამის სიკვდილი მხოლოდ შენ კისერზეა. ვიცი რა, მე შემეძლო შენ ციხეში გამეშვი, მაგრამ ეს არ გავაკეთე. არა შეცოდების გამო, არამედ იმის გამო, რომ ომენატრებოდ. კიდევ გაქვს ცოდები, რაშიც გინდა გამოვითარდე. მაპატიე რო კარტოფილი გაგიფუჭე. არაფერი, მიპატიები. იცი, გასულს ერთხელ ფურგონი რომ წვიმაში დას, შემდეგ სულ მთლიანად რომ დასოლდა და გაქ ეს ვერ ვიხავ. ო, პირდაპირ ზღვაში გადავუძახე. არა უშოს, არც ისე მომწონდა ის. ესე იგი ბაბატია? ხო, ბაბატია. ვაგზელებთ, ხო? ეხლა ჩემი ჯერ ვაგზელებთ, მაგრამ ვაგზელებთ. ხო, ხო. ის თუ გახსოვს პეტომ რომ გბეთქა. მე მგონი შენ იყავი 20-ის ის 12-ის. დღემდე არ იცი ისთვის ხსენა, რა? მე ვუთხარი მას, რომ ის გარდაცვლილ დედას ბანჯურებიანი გაყავა. რა? გაიგი? ნუ პოეტოს ალბათ უყვარდა თავისი დედა, რა გიქვი? მაპატიერო აი ესეთი რაღაცა მოგვივიდა და მაპატიე. ერთ მე იმ კახაში ჩავაქსი, საიდანაც ლუცვა. ყველა სახალი ზოიცი რა იყო შენ რომ რაბერტოში ამჩნია? რამდენი წლის ვიყავი? სუსტად 17-ის. მე კიდე შენ სასმელს ვსვავ. უკვე 9 წელია. არა, 10 წელია ვსვავ შენ სასმელს. ბოლში ჩავასხავ 9-ს დავლევ, ჩავასხავ სასმელს და მე ერთი სიტყვა შენ ნამდვილი ვისკის გემო დღემდე არ გახსოვს. 10 წელია არ გამიზი. შენ და ბიჭო ვარ. მაგრამ ხომ კონსერვებია რომ ფასს. რა თქმა უნდა, ნანო. სანის დაレვა მომიხა, მაგის დედა ვარ. რაღაცა დამაჯერებლობა დამეკავდა. ბოდიშს გიხდი, ძამიკო. ბოდიშს გიხდი. ახლა უკეთესია. ბანძელებ? ხო, შენი ჯერი. ჩემი? ხო. ელისონი რომ გამოვიდა სპორტულ დარბაზში, კალამეთში. მეორე დღეს საცეკვაო უნდა წასულიყო. მაგას რა დამალოცო? ხო, აი მე კი ელისონს ისე კარი ხელი რომ კალამის ბასრმა პირმა პირდაპირ პლანები დაუზიანა. დუკა. ნუ შემდეგ საავად მოხვდა გამოსული კი უკვე. ალიშნული იყო ექიმზე რომელმაც ის იდიოტური კალამი ამოაძრო პირიდან. და საბადია, კარგი. ეს მე ყველაფერი ეჭვიანობის ნიადაგზე გავაკეთე. ოუ, მხოლოდ ეჭვიანობის. ნაბატი, ხა? მოდი, ხა, მოდი, რა მომავალში? რა მომავალში?
ისონ მიყვარდა ახლა შეიძლება თოქმარი ყოფილიყავი თუ არა ის კალამი წეული აბადიერა სახელი არ ახსენო. მამალში დედაცა ვატირე, ხო იცი? შენ ეხლა მიჩიჩინე რომ დამწნარდე, არა? მიჩიჩინე რომ დამწნარდე? ოლმენი. აი მე პირადად მოვყევი კალამზე და გულზე მომეშვი. ბონანიება კი არ არის. ორი გასაკ. ის დედაღები. შენ გულზე მოგეშვა? ო. ახლა უშფოთ ველად დამეძინე. შენ კიდევ გაქვს წოდები რაშიც გინდა განვითარდე? ხო. თანაც გულზე მოვად. ის თუ გახსოვს რომ ყველას გვეგონა რომ მარტინმა მოაჭრა ყურები ჩვენ ძაღლს. აბა შენ ხომ არ იქნებ? ხალხო აიშენ კლომასტე და თუ გინდა ასუმე მიეცე როგორც მე მოვკარი ჩვენი საწალი ძაღლი. მე. ახლა რა სიტყვი? ბაძამიკო. რა სიტყვი? მე მოვკარი და ყველა ძალიანად ჩემი დამპალი სულით და გულით ბოდიშს გიხდი ძამიკო. აი ბოდიშს გიხდი რა. თუ მონანიება, მონანიება იყოს ბოლომ. Mamas, what happened? I'm not going to be able to do it.
Date, dana, geu. Itzi razget, uizmao. Itzi razget, uizmao. Itzi... Dale. Thank you.